ეხლა ვითხოვთ ხოლმე ყურადღებას. 2 წუთი არავინ არ გადაახვიოთ. 3 წუთი. მადლობას მერე მეტყვით, კომენტარებში დაწერით. თქვენ გახსოვთ 150,000 გამოწერეთ და შეგწვდით რომ გავათამაშებთ ჩვენ DJI-ს პარკს, ჩვენ დრონს. მაგრამ ასევე სურპრიზი გიმზადებით და ზუსტად მაქსუპერთან დაკავშირებით მინდა გესაუბროთ დღევანდელ ვიდეოში. ეს არის უპრეცედენტო ფაქტი ქართული YouTube-ის ისტორიაში, როდესაც ჩვენ გავათამაშებთ ამდენ პრიზს. პირველი, თქვენ ის რომ ჩვენ ვათამაშებთ ჩვენ დრონს, მეორე, ეს არის Samsung-ის დაწესებული პრიზი, Samsung Galaxy Buds Live. ეს არის კურსასმენები, რომლებიც საქართველოში ჯერ არ იყიდება და ვერ შეიძლება, ამიტომ თქვენ, ვინც გამოიმარჯვეთ, იქნებით პირველი ქართველი, ვისაც ეს კურსასმენები ექნება. სხვა შემთხვევაში, თუ გინდათ შეძენა ამ კურსასმენების, ერთ-ერთი გზა არსებობს ამისთვის, თუ pre-orders გააკეთებთ Galaxy Note 20. მესამე, ეს არის ინკოგნიტო ბარათი აჭარაბეთისგან. ასრულებ ოპერაციებს ისე რომ არსად არ ფიქსირდები ინკოგნიტო. აჭარბეთმა დააწესა 10 ცალი ინკოგნიტო ბარათი, გვეყოლება 10 გამარჯვებული და გამარჯვებულებს შეეძლოთ გამოიყენონ ეს თანხა რაშიც უნდა იმაში. აჭარბეთი არ ჩერდება, ასევე დაგვიწესა ყოველ მომატებულ 10,000 გამომწერზე გააკეთებს ხომ ესეთ გათამაშებას ჩვენი მაყურებლებისთვის. ამიტომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და ყოველ 10,000-ზე გათამაშდება 10 ცალი 100 ლარიანი ინკოგნიტო ბარათი. შემდეგი პრიზი დააწესა ვალულინ ჯორჯიამ. სამ გამარჯვებულს შეუწყვის უფასო ძებს. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ მანქანაში ჩადის 1 ლიტრი, 2 ლიტრი თუ 10 ლიტრი. შეგიძლიათ მიხვიდეთ გამარჯვებულები და უფასოდ შეგიწვიან ძებს იმას, რომელსაც ხელს და პატარა ლაიფ ჰაქსაც გეტყვით. მიიყვანეთ ყველაზე დიდ კუბატორიანი ძრავი, სადაც ბევრი ზეთი ჩადის, ჩაასხით მე ჩამოუშვი და გადაანაწილოს სხვადასხვა მანქანებში. და ბოლოს და ყველაზე ტკბილი პრიზი. Drift Taxi, ისიც რო არის დამთავრებული, ამიტომ ჩვენ ვათამაშეთ 3 ბილეთს Drift Taxi-ში მოსახვედრად. ეს 3 გამარჯვებული სხვადასხვა YouTuber-ებთან ერთად ჩვენ Drift Taxi-ში მოხვდება და გაიკატავებს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. Drift-ით, რა თქმა უნდა. ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ, თუ კიდე არ გაქვს ჩვენი YouTube არხი გამოწერილი, შეგიძლიათ საერთოდ აღარ გამოიწეროთ და თავი დაანებოთ ჩვენ არხს. მაგრამ ჩვენ ერთგულ მაყურებელს ვთავაზობთ ამ გათამაშებას, რომ დაელოდონ 150,000-ზე. ეგრევე დაიწყება გათამაშებების კვირეული. ამიტომ დაელოდეთ არ გამოტოვოთ ვიდეოები, რომ ეს უამრავი პრიზი მოიგოთ. ახლა კი შეგვიძლია დაუბრუნოთ იმ მომენტს, რა მომენტშიც გაწყდა წინა ვიდეო. დატეხილი და მაგითომაც არის გორბალი რო დგას გორბალს. ეს პირველი რაც შევატვათ. Ну ეს ვიცოდით კრილო რო აღჯებული არის და არის. სანარჩენი ხოჩა მოვიღებთ მე ნახოთ. ჯერჯერობით რაც სურათებში იყო ის დაფხვდა. ანუ ჯერჯერობით სიურპრიზები არ არის. ესე იგი ევაკუატორში კი მეუბნება პახუმ დაიკოქებაო და რანაირად დაიკოქა. ანუ მანქანა პახუდუ იქოქე და პახუდუ დადის. აი თავისი ხოდით ჩამოყვავს ახლა ევაკუატორიდან. საბურავი როგორ დადგას ის თან ასწორებს. ანუ მოგურავთ იმაშება, გვერდულად გება. აირბაგი არ არის, მეგობრებო, გახსნილი, რისიც ყველაზე მეტად ვეშინოდა. აა, ეს უიქოქება ძალიან გამიგვირდა. პროსა ჩეკი ანთებს და ჯერ აწვალებას არ დაუწყებ. ძალიან გაგვიგვირდა მანქანა რო იქოქება და დადის, ნუ მე გამიგვირდა, მეგონა აკუმულატორი მაინც კი უნდა დამშდარი. იმ წიაგას ახლა მოხსნა და მე დავიწყებ ნანა დათვალილებას, რამე დევს თუ არა მანქანაში რა. დანარჩენი ვიზუალურად ნუ რაც ვიცოდით ეგ არის რა. მეტი ჯერჯერობით ისეთი სიურპრიზები არ არის. ეს ხარი არის განაფუჭები, ეგ ვიცით. მოკლედ დავათვალიერებ მთელი მანქანა და ერთადერთი სარკე ეს არ ველოდებოდი და სარკე მოყვა. მანქანის რუჭკა არის ასევე აი ესა, გარედან რომელიც მოხსნილი აქვს და შიდა რუჭკა არის აი ამ აბივკის, რომელიც ეგ რატო აქ მოხსნა ჯერ ვერ გავიგე, მაგრამ არსებით მშლობა არ აქვს. ყველაზე მთავარი რაც არის, აირბაგი არ არის განახლებული, ისიც გვეშინოდა და ფიქრობდით რომ უეჭველი აირბაგი გასნელიაო და ნუ ბონუსებიდან შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ სარკე მოყვა და ეგ არის პლუსი. დანარჩენი ფარი არ დევს, ბლოკები არ დევს, არაფერი არ ძვირიანი ნაწლები და უკანა სტოპებიც რა თქმა უნდა არსად არ დევს. ამ ეტაპზე ესეთი ინფორმაცია. ეხა ხსნიან უკვე ტიაგას, რომ მანქანა უკვე ნახატული იყოს. პირველი რასაც ვიზამთ, უნდა გამოცვალოთ, რა თქმა უნდა. ზეთი, იმიტომ რომ არ ვიცით რა ზეთი ასხია და
ზეთი კი იცით რომ მაგას ალბათ კითხვა აღარ უნდა რა შევასხამ ზეთ შევასხალთ ვალოლინს ეგრევე რომ მანქანა ნახადო იყოს რომ ჟეშტიანჩიკთან სიარული და რაღაცა მალიარი და ასე შემდეგ მანქანა თავისი დადიოდეს და არ იყოს ევაკუატორებით სათრევი ერთი ფაქტი გამოჩა ევაკუატორში როცა მივეცი 200 ლარი ტრანსპორტირების მითხა რომ ფოთის პორტის მომსახურეობის 170 ლარიო ეგეც არ გამოგხსნით ანუ ფოთის პორტში მანქანა ჩამოდის პორტის მომსახურეობის არის 170 ლარი შავი ჭერი როგორ ეგ იცით ემ პაკეტი მანქანა არ არის ხარხული, მაგრამ ინდივიდუალ პაკეტი არის და ანუ შეკვეთით შავი ჭერი შეუკვეთავს აბრუნო პატრონმა და ნუ წითელი სალონი ისედაც კი ვიცოდით. აი ეს ეგარი კატეხილი. იქიდან ეტყობა მანქანა პაკეტ ამხრიდან რომ დაეჯახა დისკში ან კრილოში. ეგ ადგილი იმას. მაგ ადგილას მოუწია და აქამ და გატყდა. მეტი რავი, თითქოს გიტარებს მეტი არაფერი არ ჭირთ. ერთი კაპოჩიც ჩავიხედოთ, რა სიტუაცია არის. ანუ ყველაფერი რაც სურათებში ჩანდა, იგივენაა, არაფერი ზედმეტი, არანაირი სიურპრიზები არ ყოფილა ჯერჯერობით. ძალიან დასრულია ერთადერთი. თვითონ მანქანა. მოკლედ პროავტოდან მოიტანეს ახალი ციაგა ნაკანეჩნიკი, ეგრე ქვია ქართულად არ ვიცი ხარმოთყოთ. ანუ მეორადი არ გვიყიდია, იმიტომ რომ არ ღირდა ძვირი რა, დაახლოებით 50 ლარის ფარგლებშია პროავტოდან 5 წუთში მომიტანეს. ეს დავრეკე და უთხარი რომ კვადრო 428-ზე გვინდა მეთქი და მოიტანეს. ახლა დააყენებენ მანქანა უკვე იქნება ნახადუ და მე უკვე მივხედავ დანარჩენ ნაწილებს. ზეთი იწლება პირველი რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ არ ვიცით რა ზეთი ჩამოყო ამერიკიდან, რამდენი ხანია გამოუცვლელი და ზოგადად საერთოდ როგორი ნახმარია, ასე რომ პირველი გირჩევთ რომ გამოსვლელ ზეთი. ეხა მანქანა მეთუმუქესთან, ანუ ჟეშტიანჩიკთან და მე უკვე მალიარი და აწყობა და ეგეთი რაღაცეები. ა დროებით პროავტოსთან დავეთ მანქანას და მივდივართ. როგორც ნახეთ, ჩვენი ავტომობილი გადავეცით პროავტოს, უნდა გააკეთოთ ჩვენი ავტომობილი, ჩვენ არ ვერევით, სად აკეთებენ, როგორ აკეთებენ და რანაირად, იმიტომ რომ თავარია ხარისხიანი იყოს გაკეთებული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რუსთავისკენ, სოკარის ბენზინგასამართ სადგურში, კერძოდ ვეიმარში და ველოდებით, რომ პროავტოს წარმომადგენელი მოიყვანს ჩვენ დასრულებულ მეოთხე სერიას. მაგრამ სანამ ველოდებით, მე მოგიყვებით სოკართან დაკავშირებულ ინფორმაციას, რაც მივიღე. თქვენ გახსოვთ, მე Hyundai-ის ვიდეოში ვახსენე, რომ სოკარი შემოგვეხმიანა და დაქვატიეს თავის ლაბორატორიაში, რომ ნებისმიერ კითხვას პასუხი გაეცათ. ასე ველოდებით სხვა კომპანიას, ვინც გამოჩდებიან, მაგრამ ჩვენ არ დაგიმალავთ, რომ სოკარში უკვე ვიყავით და ყველა კითხვაზე პასუხი გაგვცეს. ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი გავიგეთ, რომელიც ჩვენ თვითონ არ ვიცოდით. საინტერესო ვიზიტი იყო ნამდვილად. ამ ყველაფერს მოგიყვებით სხვადასხვა ვიდეოებში. ეხლა იმიტომ არ ყვებით ამ ყველაფერს, ვინაიდან ველოდებით სხვა ბენზინგასამართ სადგურებსაც, სხვა ბრენდებსაც, რომ დაგვირეკავენ ისინი თავის ვერსიას გვეტყვიან, თუ როგორ შემოდის საწვავი, საიდან შემოდის, როგორ ინახება, როგორ ხდება სხვადასხვა ბენზინგასამართ სადგურებზე გადანაწილება. საწოლოს ერთი სიტყვი ჩი და სამზარეულოს ინფორმაცია, რომელიც ყველა საინტერესოს მათ შორის ჩვენს. თუ გამოჩნდებით ეს თქვენი გადასაწყვეტია, ჩვენ ყველას ველოდებით, ჩვენი კარი ყველასთვის ღია არის, ინფორმაციის მიწოდება თუ ბინათ ხალხზე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო შანსი რომ გამოიყენოთ. მაგრამ დაზუსტებით გეტყვით, რომ ბევრ საინტერესო ფაქტს სოკართან დაკავშირებით მომდევნო ვიდეოებში გეტყვით. ეხლა შეგვიძლია დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ მეოთხე სერიას, ვის გაუგია Tesla მე Tesla დისკების გარეშე. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიარეთ, მთელი თბილისი შემოვიარეთო, კარგი დისკები გვეყიდა ჩვენი მეოთხე სერიისთვის. ბევრი ვიარეთ, თუ ცოტა ვიარეთ, სა თუ არა ელიავაზე, დისკების მაღაზია შევარჩიეთ, აგვინდა რომ შევიძინოთ დისკები, ეხლა შევიდეთ, დავათვალიეროთ და რომელიც ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება ჩვენთვის, რომელიც მოგვეწონება, იმას უკვე ავიღოთ ალბათ. ეხლა დავათვალიეროთ ჯობია. გამარჯობა. სენიორიჩ. 19 ხო გიგა. ეი, 19 პატარა იქნება. კაუჩი, ეს არის იმენა ემპაკეტის დისკი რა, რაც ემპაკეტ პროსტა 20-იანები არის და ეს 19-იანი. აი, ეს არის M4-ის დისკი. რომელი მოგწონს კი? მე შავის. ყოც. ერთი ფერი რომ მოგწონს. BMW-ს დისკები აქეთ ავარია, ხო? ბუგასიებიც აქვს, აი. ესეთი 19-იანი და აი აქვს 20-იანი. ხო, ეს და რევერ და მეორე. ესეც კაია იდეაში.
მანდის სუშავი რო არის? აბა გადმოიღე და დავდოთ. ესენი დედამამლებია, ხო? ანუ 8 ნახევარ, 9 ნახევარი. ისეც ეგეთია, ის მეორე ეცეს. 19 ნახევარია ესეთი. ნა ეს მოუხდება. ხო, ეს მო M4-ის დისკია. ფამილია უკანაც გამოგიტანოთ და ნახეთ. ხო, აბა მეორეც რა გასხავება აქვს. შენ რომ აი ეს ოსენები ხარ დავაკეთე. ბიჭო, რავი, მე რომ არ მოგატყო ორივე მოწოს, ანუ ისეც მოწოს. აი ეს დისკი. და ესე, ანუ ესე უფრო M4-ის სვიძზე დგება მანქანა და ისე უფრო ანუ M-პაკეტი, ქარხნული M-პაკეტის სვიძზე არის რა. მე ქარხნულები დიდი წარმოდგა, ანუ ესეთი ჯობია. ხო, ხარობა. თქვენს გვირჩიეთ რამე და გადავწყვეტ. მე-4 სერიისთვის ეს იდეალური არჩევანი იქნება, იმიტომ რომ მე მგონი ორიგინალთან უფრო მიახლოებულია. ფასი რა იქნება ჩვენთვის? ფასი არის ამის 2100 ლარი. ფასდაკლებით იქნება 1900 ლარი. 19-ანი ზოგი ესენჯო. ამ მე ამას ეს უფრო ამისკენ. კაი, ჩვენ ახლა ის ისკებ ნავიღო და 800 უნდა გავგზავნო და მე რაღაც აწყონ დააყენო და მოგვიყანო მანქანა. მოწოს ესენჯო. კი, არა, მოწონეთ მომ. უბრალოდ ორივე მოწონს და ვერ გადავწყვეტა. უმრავლესობით გადავწყვეტოთ ახლა. თუ ყველას ეს უფრო მოწონს დააკომენტარეთ კომენტარში, რომელი უფრო მოგწონთ თქვენ, ეს თუ ის. Ну, ფერით უფრო ეს. ხო, შავი გვინდა რა, ალბათ. ის შესაძები იქნება კიდე რა. მოდი ზომას. ანუ რუხს უხდება რა, რუხი ფერია, სერი მიწონა. ოკეი, 1900. კი ბატონო, მაშინ ავიღე. ალბათ. რავი. ხო. ახო, ხედავ. მოვიდა.